მოგესალმებით ვიდეო ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კარტი და შეიძლება ტაროც სავახმარო. ტაროც სავახმარო. Და საუბრობთ რაზე? Როდის დამთავრდება? Აი ეს დამღლელი სიტუაცია, რომელშიც იმყოფებით. Შეიძლება ეს სხვადასხვანაირი სხვადასხვანაირი შეგრძნება იყოს, შეიძლება ეს იყოს გაურკვევლობა სიყვარულში, გაურკვევლობა ფინანსებში, გაურკვევლობა სამსახურის ძიებაში, გაურკვევლობა საბუთის შოვნაში, თუ რა ქვია, საბუთის დამზადებაში, გაურკვევლობა საზღვარგარეთ გამგზავრებაში და გაურკვევლობა საკუთარ თავში. ესეც არის, ხო? ესეც არის. Modit nahot, rodis dam tardeba, rodis dasul deba, es gaukeloba. Es dangleli gaukeloba, rodis dasul deba. Karti imiton avirchie, am temaze sa sau protrom. Karti uprom, braval mnishnulovania. Karti sa august, tavisi simboloebi, tavisi mnishnulobac. Da, kartis informacia sa itavseps. Anu tviton, ais mastebi, mastebi igivia, magram kidev aris ragats. Ragats damatebiti, rats aqs karts da rats ara aqs taros. Ese igi, gaurkveveli mdgomareoba, rodis dasruldeba, rodis gamokhvalt am gaurkveveli mdgomareobidan, am damghleli molodinidan, molodinis rejimidan. Rogor khedavt tken? Როგორ ხედავთ სამი კარტი ამოვიღოთ პირველ რიგში. Სამი კარტი, როგორ ხედავთ თქვენ? Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ ამოიცნოთ საკუთარი თავი აი ამ ინფორმაციაში. Როგორ ხედავთ თქვენ? Ამოვიდა ორი კარტი. Რაღაცა ჩქარობს, რაღაცა ინფორმაცია ჩქარობს, რაღაცა უნდა რომ მოგაწოდოთ. Კარტს უნდა რომ რაღაცა ინფორმაცია მოგაწოდოთ. Ven, ehla, როგორ ჩანხართ? Თქვენი გაურკვეველი მდგომარეობა ამოვიდა, დიახ. Ხუთიანის ყვავების ხუთიანი ამოვიდა. Ყვავების ხუთიანი, ეს არის ნერვიულობა და ამ ნერვიულობასთან ერთად ენერგიის კარგვა. Აგრეთვე ორიანის ჯვარი, ჯვრების ორიანი ამოვიდა. Ჯვრების ორიანი შეიძლება ორი მნიშვნელობით განვიხილოთ. Ერთი, ორი ადამიანის ურთიერთობა და მეორე, ფინანსური, ანუ ფინანსური გარიგება, ფინანსური კეთილდღეობის ამბავი, მოგვარება და მოწესრიგება, რაღაცა ესეთი. Და აგრეთვე აქ ამოვიდა კაროლის მონეტები, მონეტების კაროლი, მონეტების მეფე, ეს არის სერიოზული მამაკაცი, რომელიც არის ეცეთ როგორია, აი ესეც შეიძლება ორი მნიშვნელობით განვიხილოთ. Ეს არის მამაკაცი, რომელიც არის მეოჯახე, სხვა არავინ არ არსებობს მისთვის, სერიოზული და მეორე მნიშვნელობა. Ეს არის უბრალოდ ფინანსურად ძლიერი ადამიანი და შეიძლება იყოს რაღაცა საკანონმდებლო ორგანოც, რომელთანაც თქვენ ვერ გაგიწყვიათ, აი ეს რაღაცა გარიგება, მორიგება, რაღაცა ვერა და ვერ დამყარებულა. Რაღაც ესეც შეიძლება. Აგრეთვე შეიძლება ის იყოს კიდევ გამგზავრება საზღვარგარეთ. Ვნახოთ, აბა შევეკითხოთ ერთი პირველი არკანი, რომელიც აი ესეთი ამოვიდა, მონეტების მეფე. პირველი არკანი. ათიანის თასები. ათიანის თასები. კმაყოფილება ჩანს. Მატერიალური კმაყოფილება. Აბა ვნახოთ, რაღაცა იმალება აქ. ხუთიანის მონეტები. Ნახეთ, იყო მატერიალური კმაყოფილება, მაგრამ გაჩნდა ეჭვები და ასე ვთქვათ, თქვენი ფინანსური მდგომარეობა რაღაც ესეთ სასწორზე დევს დღეს. Სასწორზე, რაღაცა გაურკვევლობა. Იმიტომ რომ აქ ჩანს იუსტიცია, აქ ჩანს ადვოკატი, აქ ჩანს იურიდიული საკითხები. აი ეს ხუთიანის მონეტები, იურიდიული საკითხები, რომელიც ამოვიდა აი ამ მატერიალურ საკითხებთან დაკავშირებით.
Rațe xebam energie bis gargovas. Abam naxot es energie bis gargova da nerviuba. Rastan da kavshire bitaris. Rastan da kavshire bitaris da ai samianis kvertxebi. Esarits armatebasan da kavshire bit. Uprosorat armateblobasan da kavshire bit. Samianis juaria. Es romase qopiliqo ikneboda tsarmateba, magram aris ase ori juari ari kvemot dapiravebuli da erti ari mkholot sor pozitsiashi. Anu, ezei, tkveni nerviuloba, tkveni pikrebi, chans finansebtan dakavshirebit, finansuri garghleva, nu ragatsa eseti. Nakhot kidev ai ak finansur garghovasan dakavshirebit ra chans. Oho, ho, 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 ho. Nerviuloba, amasan dakavshirebit, tskhrianis kvertxebi amovida. Tskhrianis kvertxebi gindat rom moçesrigdes mogvardes ai situatsia ro itqven ai tavi gakvt atkiebuli am sagetqdan dakavshirebit anu chven razev saubrob situatsia da am situatsiis dalagebis da moçesrigebis perspektivebi ramdenat aris kho da taro rogor khedavs amas ჯერჯერობით ჩანს ასეთი სიტუაცია, რასაც ვკითხულობ, რომ ვერ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან და დასალაგებელია ეს რაღაცა ამბები. ფინანსური, სამსახურის ამბები, კარიერული ამბები. ეხლა ვნახოთ აი ეს მესამე არკანი, ეს არის კვერთხების ორიანი, ანუ ჯვრის ორიანი. ჯვრის ორიანი ერთის მხრივ შეიძლება იყოს გარიგება, რაღაცა საქმიანი გარიგება ორ ადამიანს შორის. Da, vnachot, aba ez garigeba rogor chans perspektivashi. Tkhilat iqavit chemokargo, an sheilba ukve mogitanat aman krakhi. Ai am garigebam. Ez aris qavebis samiani, qavebis samiani, ez aris zalyan iseti dardi, ez aris krakhi, ez aris gakotreba, nu ragatsa iseti. Tu tkven ukve miiget es tsxorebisuli gamotsdileba, mashin chatvalit rom ukve tsarsulshia. Magram tu ara, mashin vtkhilat iqavit. Vtkhilat iqavit tkens biznesshi, tkens karierasan dakavshirebit ar moxtes aseti ragatsa. Imitom rom didma pulma itsis didi taglitebis ase vtkvat mozidva, izidavs did taglitebs. Didi puli. Aba vnakhot erti გამოსვლა ეხლა ამ სიტუაციიდან ჩვენ ხო ამაზე ვსაუბრობთ გამოსვლა ამ სიტუაციიდან ნახოთ გამოსვლა ამ სიტუაციიდან გამოსვლა პუზის კვერთხები ჩანს თქვენი სურვილია თქვენი დიდი სურვილია რომ აი ამ ფინანსებთან კარტში ჯვარი არის ფული და ტაროში ტუზის ჯვარი არის კვერთხები, ტუზის კვერთხები და ეს არის სურვილის ასრულება. Მოდით ახლა დავიხმარმე ტაროს. ბოლზაბოლს რომელია ეს ტუზის ჯვარი ფინანსებს მიჩვენებს თუ სურვილის ასრულებას. ახლა შევეკითხები ტაროს. Ეს არის შეურიგებელი წინააღმდეგობა, ორი მხარე, რომელიც თავისას ამტკიცებენ, ორივე მხარე. რაღაც შეიძლება იურიდიული საკითხების, იურისტის ჩარევა დაგჭირდეთ. იურისტის, რაღაცა ორი მხარის მორიგებასთან არის, მორიგებაზეა საუბარი ის ჩანს. Ის თავისას ამბობს, თქვენ თქვენსაც ამბობთ, მაგრამ ეს ისეთი ის არ არის ახლა, რომ არ მორიგდეთ. დიალოგის გზით ყველაფერი ასე ვთქვათ მოწესრიგდება დიალოგი ცივილიზებული გზით. Ვნახოთ აბა აი აქ ფინანსების საკითხი რო ჩანს და ენერგიების გარღვევა აქ როგორ ჩანხართ თქვენ, აი თქვენი ფიქრები ჩანს, როგორ გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან. ნერვიულობა, სერიოზული ნერვიულობა. რაც შეეხება აი აქ ეთქენ, სადაც იურისტის ჩარევა გჭირდებათ. Ვნახოთ აბა აქ. Აქ თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული ტრიუმფალური სვლა. Იმ თქვენი იურისტის დახმარებით, ადვოკატის დახმარებით თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული. ესე იგი ნახეთ, რაზედაც ჩვენ ვსაუბრობთ. Უკვე როგორც აი აიკინცა ახლა ეს ინფორმაცია და დავალაგოთ ახლა აქ რა მივიღეთ ჩვენ. ჩვენ მივიღეთ ის, რომ თქვენ გამოსცადეთ უკვე აი ეს რაღაცა კრახი. ვინც გამოსცადეთ მათვის არის ეს პასუხი.
რომ აი თქვენი ტრიუმფალური სვლა ჩანს და ვისაც ჯერ არ გამოგიცდია თქვენ იყავით ფრთხილად ხო შეიძლება რომ აი ძინოთ თავიდან აი ასეთი გაუგებრობა ფინანსებთან დაკავშირებით რომ არ დაგჭირდეთ აი ეს ნერვიულობა და ეს მთელი ამბავი როცა ფულთან გაქვთ საქმე შემოკარგება უნდა იყოთ ძალიან ფხიზლად და დაიმახსოვრეთ ერთი როგორც აქსიომა დიდი ფული იზიდავს დიდ თაღლითებს და ამიტომ ყოველი ადამიანი unda gaishipros qvela nairat vints daapireps ai am tkvens biznesshi shemosvlas anu shemozromas kho sheileba shemozromas sulats ar fikrobs shemosvlas fikrobs magram maints unda gadaixetos am adamianis sakme misi pirovneba unda gaikitkhot vin aris ra aris gaesaubrot autsileblat რომ აი ცინო თავიდან ყოველგვარი აი ასეთი გაუგებრობა რაც ახლა გამოჩნდა აი აქ. მოკლედ ჩანს თქვენი ტრიუმფალური სვლა. ყველამ გაუგებრობას დააღწევთ თავს მშვიდობიანად ვიღაცების დახმარებით. აქ ერთ-ერთი დამხმარი არის ადვოკატი, იურისტი და ნუ სამშვიდობოს გამოხვალთ. მაგრამ ფინანსური დანაკარგი მაინც იქნება. Ბევრი არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაინც იქნება. ესეც რომ არ იყოს, ამიტომ კიდევ გეუბნებით, კიდევ გაფრთხილებთ, გაითვალისწინეთ, რომ უნდა იყოს ფრთხილად. ვინ იქნება თქვენი კომპანიონი, თქვენი თანამშრომელი, თქვენი გვერდში მდგომი, რამდენადაც დიდი ფული იზიდავს დიდ ბევრ თაღლითებს და თაღლით ადამიანებს. აი ეს მინდოდა მეთქვა, როგორც გამაფრთხილებელი ინფორმაცია. Და ჩვენ ვისაუბრეთ ესე იგი ასეთ თემაზე, გამოუვალი სიტუაცია, რომელიც არ გასვენებთ და ნუ უფრო წინა პლანზე წამოიწია ფინანსური მდგომარეობა. ფინანსური მდგომარეობა, ეხლა კიდე შეიძლება და გაგრძელება და უშუალოდ პირად საკითხებზედაც მესაუბრა იმაზედაც ამაზედაც, მაგრამ საკმაოდ ვისაუბრეთ და ცოტა რაღაც დავიღალე და აი რომანტიკულ ურთიერთობაზე და გამოუვალ სიტუაციაზე სხვა დროს ჩაგიწერთ ვიდეოს. მომწერეთ თქვენი შეკითხვები. თქვენი შეკითხვები მე მეხმარება, იცით, თემატიკის შერჩევაში. მე გადავხედავ უმრავლესობაში რომელი შეკითხვაც ჭარბობს და იმ შეკითხვაზე ჩაგიწერთ ვიდეოს. აი ასე. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქით მოიწონეთ. თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს გაშლას, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ ამი მესიჯით, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ, რის გარეშეც წარმოუდგენელია უბრალოდ ცხოვრება. ღვთისშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.